მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჭირდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშო ძენ ტაროს გაშლა და არა მარტო ოშო ძენ ტაროს, შეიძლება მოვიშველიოთ სხვადასხვა დასტები. Ესე იგი, რა პერიოდს ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Აქმე მოვიფიქრე აი ასეთნაირად შემოგთავაზოთ დღეს გაშლა, ტაროს გაშლა. Ესე იგი, სამი ვარიანტია. Სამი ვარიანტი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, სამივე ვარიანტს მოусმინეთ, რომელი ვარიანტის ინფორმაციაც შეესაბამება, ანუ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი. Პირველი ვარიანტი. Მეორე ვარიანტი, მესამე ვარიანტი. Სამი ინდივიდუალური ცხოვრების მატარებელი და ინდივიდუალური ბედიღბლის მატარებელი ადამიანის აი ეს არკანი. პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე. Ესე იგი, დავსვამ რამდენიმე შეკითხვას. Რა პერიოდი გამოიარეთ? Აი ეს შეკითხვა თქვენ დაგეხმარებათ უფრო, ესე იგი, უფრო ზუსტად აი ამ ვარიანტების ამორჩევაში. Რა პერიოდი გამოიარეთ? აბა ვნახოთ. Რა პერიოდი გამოიარეთ? პერიოდი საკუთარი თავის ძიების. იცით როგორი პერიოდი გამოიარეთ? შემოკარგო, როცა თქვენი ეგო, თქვენი მე იმყოფებოდა რაღაცა ჩარჩოებში. Თქვენი პიროვნული გამომშღავნება დაიწყო თანდათანობით ცხოვრების მანძილზე. Მე არ ვიცი თქვენ როგორ ოჯახში ხართ გაზრდილი, მაგრამ თქვენი მეობა რამდენიმე რაღაცა პერიოდი იყო ჩახშობილი. Როცა თქვენ თქვენი სიტყვა თქვით, როცა თქვენი ინტერესებით დაიწყეთ მოქმედება, თქვენ უკვე იყავით, რო იყვენ აი რაღაც გარკვეული ცხოვრების რაღაცა გზა ქონდათ უკვე გავლილი. აბა ვნახოთ, რა პერიოდს გადიხართ ეხლა? რა პერიოდს გადიხართ ეხლა? რა პერიოდს გადიხართ? შეიძლება ითქვას, რომ ეხლანდელი პერიოდი არის უკვე თქვენი აი სათქმელის თამამად გამოთქმის პერიოდი. Აკეთებთ იმას, რასაც გინდათ და ამბობთ იმას, რასაც გინდათ. შეუზღუდავად. Ადრე თუ ამისი უფლება არ ქონდათ, უბრალოდ ადრე იცით როგორ იყო? Ადრე თქვენ ცხოვრობდით რაღაც ვიღაცების ინტერესის ზეგავლენის ქვეშ. ვიღაცების ზეგავლენის ქვეშ, მაგრამ ეხლა უკვე თქვენ გარკვეულ რაღაც განთავისუფლებული ხართ აი ამ ადამიანებისგან, ამ სიტუაციისგან და თქვენ თავს გრძნობთ აი თავისუფლად. Და კმაყოფილი ხართ თქვენ აი ამ თავისუფლებაში. ვნახოთ აბა რას მოგიტანთ, რა მოგიტანათ უბრალოდ, რა მოგიტანათ აი ამ თავისუფლებამ. აბა ვნახოთ, ზოგ შემთხვევაში თავისუფლებას კარგი არაფერი არ მოაქვს ადამიანისთვის, რომელსაც ადრე უზღუდავდნენ ბევრ რამეს. Ადამიანი, რომელიც დააღწევს თავს აი ამ სიტუაციას, შეზღუდულობის სიტუაციას, მერე უკვე იწყებს აი თავისუფლებით ტკბობას. Და ხშირ შემთხვევაში აი ასეთ თავისუფლებას მისთვის მოაქვს ტკივილი. რა მოგიტანათ თქვენ აი ამ თავისუფლებამ? მოგიტანათ მეგობრები, კონტაქტურობა საზოგადოებასთან, ბედნიერება, კი ბატონო, ბედნიერებაც მოგიტანათ. ზეიმის ტოლფასი, ბედნიერება და აგრეთვე ჩაგედილობაც. რაღაცა პერიოდამდე იყავით აი ასე ბედნიერი, მაგრამ ეხლა უკვე სადღაც აი უკვე აი ამ პერიოდს უახლოვდებით და უკვე აი ეხლა ამ პერიოდში ხო? თქვენ გრძნობთ რაღაცნაირად თითქოს მოწყენილობას, თითქოს დათრგუნულობას, რაც აი აისახება პირდაპირ თქვენს ემოციებზე. Თქვენ უკვირდებით უკვე თქვენს ყოველ ნაბიჯს, ფიქრობთ თქვენს წარსულზე. თითქოს ის ღიარულებას და ის სიღარულის და ის ბედნიერებას, რომელიც მოგიტანათ აი ამ თავისუფლებამ,
ai răgază, tu ești băușobis tu, axal gazdobis da, ho, nu crmobis, crmobis, asta e șezgudulobis mere. Am tăuit suplimentul am răz mugit anat, ho, ai siharul, bătini era bătit coz răgază, amaut migațniat. Rom, ești co ubral siharul de da droisk argva, met i arapere, ești co droisk argva, rom emat arapere ar mugit anat, tu ești pakti urat, ești arapere ar gicirat xelși. Ai am siharul de mho, garda imisa, rom gamot stiliba șegzinat. Gamot stiliba, zvirpasi gamot stiliba. Da tu ești la iam gamot stiliba, troi tu ești dabrdze nebuli. Ugue hart, ce da e gos, moț enili. Da iți trogo, rom, tu ești au se githebit, rom ratom araperi armogitanat, ai am hiarule pam, am bedniere pam. Rogoșeiți libodarom, ai aset asulio. Am holot mixereba și dale kilic orogorț ai drost areba. Ara periar da ghidovat, am holot mogone bebi, n-a opi helci argicirat. Șemdec n-a hotaba rahteba ehla, șemdec i șegitvan. Ara period scadi hartehla. Ara period scadi hartehla, bab n-a hotab. Irveli variantist vis. Romeli variantist rezonir debat kventan, mimarteva și aisic nebat kveni. Am din atât esari sa jaro gașla, es araris personalul rătaros gașla, dat kventuiton unda mihutet, viz schovreba stanac upro ahlozik neva aiz informația. Ra period gadi hart ehla. Ehla gadi hart, iset period, roca adgilia, cu suigat sebis mkhridan, tkvens motguebas, tkvens gabiturebas, Tkvens ai energiebis tsaglechvas, sheliba finansul tsagletvasats, tkven amjerat ai am periodshi ragatsa ganitsit iset sulier da emotsiur tkivls, rotsa ai rogorc sheliba ganitsides dazaralebuli adamiani, svadasva mimartulebidan, dazaralebuli adamiani. Apa vnachot, shemdek rogor, ese igi, da ra periods gaivlit. Apa vnachot, ra periods gaivlit, chemo kargo. Ra periods gaivlit. Tken amokhvalt, aia. Gamokhvalt am situatsiidan. Gamokhvalt, magram stresis gareshe vera. Da ai es, itsit ai ukve, ai ukve ak martebt tken, tkeni tavis khelshi apana. Rom ai am stresma, ai am galat ebma, rats modis tkven tschovrebashi, kho, adamianebis mkhridan, svadasva situatsiebidan, rom tkven ar gadadgat ragats iseti radikaluri nabiji, da es nabiji ikneba aragonivruli, da ptkhilat iqavit. Tkven goniat rom es situatsia tkven izulebuls khdit rom es nabiji gadadgat. Tumce sula țararis mase, gamosavali ars. Aba vnachot gamosavali rashia. Rashia gamosavali. Dziebași. Dziebași. Auțileblat, unde gamonachot schva gamosavali. Samparot kuens vharasa, energiebi moigribet, sibrdzines mohmet, dat kuen auțileblat monachat uprojkvianur. Nabijebis gadadgmis upro chkvenut gzas vidre ai ese spontanurat ragatsa dagegmili ai eseti spontanuri nabijebi rats tken ar mogitant sigetes ai es gaithvalisinet es iqo pirveli varianti meore variantistvis ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Აბა ვნახოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Ვიზედაც რეზონირდება ისა თუ ის, აი ამ ვარიანტებიდან რომელიმე ინფორმაცია ის იქნება თქვენი. Ეს არის საჯარო გაშლა. Ინფორმაციის სიზუსტეზე, სიზუსტეს ვერ დაკვირდებით, ამდენადაც საჯარო გაშლა. Ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს ძალიან ძალიან ბევრი ადამიანი. Ramdini adamianits aris chems arxze gamozerili. Vnachot ekhla tskhovrebis gza, romelis tkveni gasavlelia.
რა პერიოდი გამოიარეთ, ნახოთ აბა, მეორე ვარიანტი. Რა პერიოდი გამოიარეთ? აქ თქვენი ცხოვრება ჩანს ძალიან ჰარმონიული, კმაყოფილი, წარმატებული. Თქვენი თავის კმაყოფილი ხართ, იმ სიტუაციების კმაყოფილი ხართ, იმ ოჯახის კმაყოფილი ხართ, ყველანაირად, ყველა დონეზე, ფინანსურად, ისეც, ასეც. Მოდით ნახოთ აბა, ეხლა რა პერიოდს გადიხართ? Ეხლა რა პერიოდს გადიხართ? უკმაყოფილება. Ადრე თუ კმაყოფილი იყავით, ეხლა რაღაც სიტუაციები შეიქმნა ისეთი, რომელმაც თქვენ პატივმოყვარეობა გაგიღვიძათ. Როგორ თუ ასე, როგორ თუ მე. გესმით, თქვენ გეგონათ, რომ ყოველთვის აი ასეთი მშვიდობიანი ცხოვრება გექნებოდათ, როგორც ყრმობაში. Არ არის შემოკარგო ასე. Თქვენ განიცდით ახლა რაღაც ისეთ უკმაყოფილებას თქვენი ცხოვრების მიმართ. Ეს უკმაყოფილება, აბა ვნახოთ, ახლა შევიკითხოთ, პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. თქვენი უკმაყოფილება ეხება პირად ცხოვრებას, აბა ვნახოთ. Თქვენი უკმაყოფილება, დიახ, პირად ცხოვრებაზედაც აისახება, პირადი ცხოვრება, რომლითაც თქვენ არ ხართ კმაყოფილი. Რატომ მაინც და მაინც მე, რატომ მაინც და მაინც ის და რატო გექცევათ თქვენ აი ასე? აი ეს შეკითხვები გაქვთ. Და როგორ თუ თქვენ გექცევათ აი ასე? Და ხართ რაღაცა შურის მაძიებლური გრძნობებით, ავსილი და იცით რა არის თქვენი სული? თქვენი სული უფრო აი ამ ცხოვრებით არის გაუხეშებული. გაუხეშებულს ატოვამობ. ფუფუნებაში ცხოვრება არ ნიშნავს სულის სიფაგიზეს. ფუფუნება პირიქით რკვნის ადამიანის სულს. Კარგად გამიგეთ, გარყვნა ეს მე არ მაქვს პირდაპირ მნიშვნელობით უზნეო ცხოვრებასთან. გარყვნა ეს არის სულის, როცა ბევრი რამე უსრულდება ადამიანს. როცა იტყვის ეს მინდა და კი გენაცვალი აგერ არის. როცა ეტყვით თქვენ მშობელს ეს ტანსაცმელი მინდა, კი ჩემო კარგო გიყიდი. იქ მინდა წასვლა, კი ჩემო კარგო წაგიყვან. აი ეს არის ყველაფერი სულის გარყვნა. ცხოვრება არ არის ესე მოწყობილი, რომ ყველაფერი გვისრულდებოდეს. ძალიან ისე, ჩვენ როგორც გვინდა. Და აი თქვენ კი, თქვენ შემთხვევაში, ჩემო კარგო, თქვენ სულით ფაქიზი ადამიანი ხართ, სუფთა სულის ადამიანი ხართ. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ აღზრდაში არის დაშვებული შეცდომა. Და აი ამ აღზრდის გამო თქვენ ახლა იმკით. Ნახოთ აბა შემდეგ რა პერიოდს გაივლით. Რა პერიოდს გაივლით? შეიძლება ითქვას, რომ თქვენ მოგიწევთ დაცემა და ისევ აღდგომა. რაღაც ახლა ძალიან ძიმე, შეიძლება ითქვას ნოლამდე ხართ. ნოლამდე, შეიძლება ნულს ქვევითაც. Მაგრამ თქვენს პერიოდში, თქვენ ცხოვრებაში რაღაცა ახალი იწყება, აი ახალი, რაღაცა ძველი თავდება წარსულში უშვებთ და რაღაცა ახალი პერიოდი იწყება. ეს არის ცვლილებების პერიოდი, რომელიც აუცილებელია თქვენთვის. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს ცვლილებების პერიოდი თქვენ? Რას მოგიტანთ? ეს არის კარმული კარტი, დასაფიქრებელი ბევრ ამეზე, გადასაფასებელი თქვენს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამის, რაც თქვენთვის არ უსწავლებიათ ღრმობაში, აი ეხლა სწავლობთ და ეხლა ანიჭებთ მნიშვნელობას. აი ესეთი პერიოდი მოგელით, ჩემო კარგო. და აბა ვნახოთ, მაინც ჩავეკითხოთ, რა აი ეს არის თქვენ იწყებთ იმის მაგივრად, რომ ადრე დაგეწყოთ აი ეს მოგზაურობა, თქვენ იწყებთ ცოტა არ იყოს დაგვიანებით. მაგრამ არა უშავს შეიძლება ესეც თქვენი სულიერი განვითარებისთვის. უმჯობესია, რომ თქვენ ცხოვრებაში მოხდეს აი ეს თქვენი სულის განვითარება, ვიდრე ისე დაიღუპოთ, რომ თქვენ ბევრი რამე ქონდეთ გაუცნობიერებელი, ღმერთმა კარგად გამყოფოთ და ბედნიერად გამყოფოთ. მინდა კარგად გამიგოთ, რასაც ვამბობ. მოდით ვნახოთ აბა თქვენთვის ლენორმანს
რა ინფორმაცია აქვს ეხლანდელი და მომავალი მომავალისთვის ეხლანდელი ცხოვრებისთვის და მომავალისთვის. აბა ვნახოთ. ლენორმანისთვის, თქვენთვის, მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს, რა პროგნოზი აქვს, რა რჩევა აქვს. Aba miqurat meore varianti vin sa moirchiet. Eze gif sa ubrot chuen aze temaze. Chovrebis gza, romelis tkveni gasavlelia. Modit davusvat shegitva Lenormans. Rogori gza ikneba is romelis tkveni gasavlelia. Vnakhot. Rogori gza ikneba. Rogori gza ikneba. Informatsiis. Mireba chans, შეგიძლიათ თქვენ დაუგდოთ ორი, აგრეთვე სამყაროს მიერ მესიჯებსაც, მინიშნებებს, აბა ვნახოთ. Აი ამ მესიჯებს, ამ მინიშნებებსაც, აი ნახეთ, შვენიერი, კარგი, ძალიან ბედნიერების მომტანი, თან იცით როგორი, თან მერყევი. Tan gzada gzaro მიდიხართ, იცით, აი თან მერყეობთ რაღაცა ის არხად საკუთარ თავში დარწმუნებული. Და მაინც რას გთავაზობთ თქვენ ცხოვრება, რომელსაც საკმაოდ გვიან, მაგრამ მაინც შეუყევით თქვენი აი ამ გამოცდილებებით ბედნიერებას. ბედნიერებას შემოკარგო, ეს ეხება როგორც უფრო მეტად პირად საკითხებს ეხება ეს. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ეს არკანი და შეინახოთ, რომელიც მეორე ვარიანტისთვის არის და თქვენ გელოდებათ ბედნიერი მომავალი. Ასეთი ინფორმაცია ქონდა მეორე ვარიანტისთვის ლენორმანს და ოშოძენ ტაროს. Რაც შეეხება მესამე ვარიანტს, დაგვრჩა მესამე ვარიანტი. Dacă მესამე ვარიანტი. Aba vnachot. Ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Რა პერიოდი გამოიარეთ? Რა პერიოდი გამოიარეთ? Ხედავთ ხო? Დეპრესია, სიცივე. Სიცივე ეს ფიზიკური სიცივე არა. Ეს არის მორალური სიცივე ადამიანებისგან. Შეიძლება კონკრეტული ადამიანისგან თქვენი ცრემლები. Სულიერი იზოლაცია ჩანს ამასთან ერთად, ეს არის ცრემლები თქვენი და დიდი მწუხარება და გამოუვალი მდგომარეობა. Აბა ვნახოთ შემდეგ, ეხლა რა პერიოდს გადიხართ? Ეხლა რა პერიოდს გადიხართ? Რასთან არის დაკავშირებული? Ეს არის იან და ინის და იან ენერგიების ურთიერთ ურთიერთობა, ასე ვთქვათ. Საკმაოდ ბედნიერი და ვნახოთ აბა თქვენ ამ ურთიერთობაში რამდენად ბედნიერი ხართ ეხლა. Ამოვიდა კიდევ ესეც. Ფიზიკურ დონეზე ურთიერთობა ჩემოკარგო. Ფიზიკურ დონეზე უფრო მეტად. Უფრო მეტად ფიზიკურ დონეზე. Მოდით ნახოთ ახლა აქ მე მაინტერესებს მესამე ვარიანტისთვის, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ტკივნეული სიყვარული გაქვთ გამოცდილი. ტკივნეული შეიძლება ის სიყვარულთან არც იყოს დაკავშირებული, მაგრამ რაღაცა ტკივნეული წარსული გაქვთ გამოვლილი და ახლა კი ამ პერიოდში ხართ შეყვარებული. ვნახოთ აბა აი ამ შეყვარებულობის ეს პერიოდი გრძელვადიანი იქნება გვითხრას. Როგორ განვითარდება? Განვითარების პერსპექტივა, ურთიერთობის პერსპექტივა. Ეს არის წყლის მეფე. Წყლის მეფე, ეს ურთიერთობა თქვენ სულიერად გორნავთ. Ეს ურთიერთობა არის თქვენი სულის მალამო. Სულის და ფიზიკურ დონეზე, აი კურნალია ნამდვილ ის პიროვნება, ვინც არის თქვენს ცხოვრებაში ეხლა. Აბა ვნახოთ. მისი გრძნობები, მისი ერთგულება ვნახოთ აბა. Ну, რაღაცა პერიოდი იქნებით ასე ჩემო კარგო და თქვენი დაოჯახების პერსპექტივა აბა ვნახოთ.
თქვენი დაუჯეხების პერსპექტივა. Კარგით, მოდით აი აქ გავჩერდეთ. Თქვენ რაც თავარია დღეს ხართ ბედნიერი და ძალიან შორ მომავალზე მოდით არ გავშლი. Იმიტომ რომ შორი მომავალი მაინც უფრო ინდივიდუალური თემაა. Როცა ადამიანისთვის ინდივიდუალურად პერსონალურად ვშლი ხოლმე ტაროს კარტს. Შემდეგ რა ცხოვრების გზა. Ხო, მოდით ვნახოთ ახლა თქვენი აი აქ ლენორმანს შევეკითხოთ, აბა, თქვენი ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Აბა ვნახოთ. ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Აბა ვნახოთ. Რა პასუხი აქვს თქვენთვის მესამე ვარიანტისთვის? ლენორმანს. Აბა მიყურეთ მესამე ვარიანტისთვის ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრების გზას? Თქვენს ცხოვრების გზას. Აი აქ პირდაპირ ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი, რომ შეიძლება გზაზე აი ასეთი რაღაცა მაცდური ძალიან ესეთი ფუმფულა კუდიანი ეშმაკუნა გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში. Ადამიანი, რა თქმა უნდა, ადამიანს გულისხმობ და ვნახოთ აბა რომ ფრთხილად უნდა იყოთ. Ვნახოთ აბა თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნებასთან. Თქვენი დამოკიდებულება, თქვენ სტაბილურად იმყოფებით ამ პიროვნებასთან. Stabilurat საკმაოდ დიდი ხანი. Ну, კარგით, ესეც რაღაცა ცოტა ისეთ ინფორმაციაში გადაიჭრა. Და ოშო ძენტა რომაც ცოტა არ იყოს რაღაცა ისეთ ინფორმაციაში შემიყვანა, რომელიც ეს არ არის საჯარო გაშლის თემა. Რამდენადაც შეიძლება ბევრი ადამიანი დაბკოლდეს, ბევრი ადამიანი დაპროგრამდეს აი ამ ინფორმაციით, ამიტომ მე ვწვეთ მესამე ვარიანტისთვის საუბარს. Აი ჩემო კარგებო, ეს არის ბედნიერების მომტანი არკანი, ეს არის წარმატების მომტანი არკანი. ზოგადად ვამბობ სამი ვარიანტისთვის და ყველასთვის, ვინც მიყურებს ოშო ძენ ტაროსგან. Მადლი. Ეს არის სამყაროს მადლი. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და მოახდინოთ ვიზუალიზაციის პრინციპით მასზე დაკვირვება, მასზე ჩაკვირვება და თქვენი წარმოდგენების წარმოსახვებში რაღაც აი ესეთი თქვენი თავი წარმოიდგინოთ, აი იმ მიღწეულ უკვე თქვენ მიზნებში. გესმით? წარმოიდგინეთ თქვენი თავი, სიტუაცია უკვე ბედნიერი სიტუაცია თქვენს ირგვლივ, აი ეს არის ვიზუალიზაცია. ხშირ შემთხვევაში ვიზუალიზაცია მატერიალიზდება და ამიტომ ხშირად აი ესე პოზიტიურად განეწყვეთ და აი ამ ვიზუალიზაციით მოიხმეთ, ასე ვთქვათ, მოიხმეთ აი ეს პოზიტივი, აი ეს ჩანაფიქრი მოიზიდეთ, გესმით? Და ეს ენერგია, შესაბამისი ენერგეტიკული არხები დაიწყებენ ჰარმონიულად მუშაობას აი ამ ჩანაფიქრების მიმართ. Აგრეთვე ლენორმანიც. ლენორმანი, ეს არის ბედნიერების არკანი, თითქმის ტოლფასია აი ამისი, სადაც არის ვარსკვლავები, სამყაროსთან მიახლოვება. აი ესეთნაირად შემოკარგებოთ დღევანდელი ჩვენი საუბარი, რომელიც შეეხო ასეთ თემას: ცხოვრების გზა, რომელიც თქვენი გასავლელია. Რა პერიოდი გამოიარეთ, რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით. Сам вариантат განвихილეთ ეს საკითხები. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებთათვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამცემისთვის, ჩემთვის, როგორც შუამავალისთვის, ტაროსა და თქვენ შორის და ტაროს არხის განვითარებისთვის და წარმატებისთვის და რა თქმა უნდა ჩემი мотиваციის ამაღლებისთვის. Ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. Ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის მონაცემები არის ვიდეოს ქვემოთ. Შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ მესენჯერით, რომელიც არის Facebook-ი მითითებული იქვე, მესენჯერით, WhatsApp-ი, Viber-ი, Skype-ი და შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ
და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, წარმატება და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.